გამარჯობა, მოგესალმებით, მე ვარ გიგი ხარანაული, გიგსონა TV და დღეს შემოგთავაზებთ ჩემს კიდევ ერთ ვიდეოს. ანუ მაინც ჯერ დავარეფრეშო. ეს იქნება ვიდეო გაკვეთილი ისევე, ანუ დღესვე გადავწყვიტე რომ გამეკეთებინა. და თუ როგორ უნდა გავასუფთავოთ ჩვენი კომპიუტერი და რა არის საჭირო რომ არ გაჭედოს, რისი გაკეთება. ძალიან ადვილია, ჩვენ ისევე რა თქმა უნდა შევდივართ სტარტში და ვწერთ runs. იცოდეთ. Run დავწერე, შევდივართ აქ, მოაგდოს და აქ ვწერთ temp. მე მგონი პატარა ასოებით უნდა. T M P. დავწერეთ temp. ოკეი. და შევდივართ აქ. როგორც ხედავთ, ნახეთ რამდენი ვირუსი რაა? აი ნახეთ რამდენი ისა. ო ვირუსი. ანუ ახლა აქედან ესე დავყვებით, ჩვეულებრივად ღილაკს დავაჭერთ მაუსისას და წამოვალთ ბოლომდე. 74, აი რაღაც ვირუსი ეგ. დავაწვევი delete. ანუ აქედან რაც დასატოვებელია დაგვიტოვებს, ანუ რაც პროგრამაა და რაც არა და წაიშლება. ეს არის კომპიუტერის გასუფთავების უმარტივესი ხერხი და ძალიან კარგი. C დისკი სულ გასუფთავდა. მოდით მოკლე იქნება ეს ვიდეო, რადგან ყველაფერი გავაკეთე და შემდეგში იქნება ისევე ვიდეო გაკვეთილი და შემდეგ იქნება ლაივ სტრიმები ალბათ, ბანდიკამი რა ტანკი ონლაინი და აი ტორენტიზე არ იქნება ლაივ სტრიმი, მანდაც ვიდეო გაკვეთილი იქნება. კარგად ბრძანდებოდეთ, დაასაბსკრაიბერეთ ჩემი არხი, დაალაიქეთ ვიდეოები, რა თქმა უნდა, თუ კი მოგეწონებათ და რავი რა, კარგად.